სახელითა მამისათა და დედისათა და წმინდა სულისათა ამინ ჩვენთან ნაარს ღმერთ დიდება და მადლობა ღმერთს დღევანდელი დღისათვის დღევანდელი ჩვენი ერთობისათვის იმ დიდი სიყვარულისთვის რომელსაც უფალი იღებს თითეული ჩვენთაგანის გადასარჩენად. მსახურება, სამადლობელი წვენი, რომელიც ჩვენ შევწირეთ და შემოვიკრებეთ უფლის ტრაპეზის ირგვლივ, ეს არის ხატი, წინასახე ცათასასუფევლის. დღევანდელ დღეს ნამდვილად ქონდა იმის განცდა და მაქვს, რომ ეს მსახურება რომ არ დასრულებულიყო და მარადიულად გაგრძელებული. დროები დასრულდა მართალია და ჩვენ გავვალთ ტაძრიდან, დავბრუნდებით მშვიდობის წარვალს სამყაროში, მაგრამ ეს არის დროებით. მაგრამ აი დღეს შევიკრიბე დღესასწაულზე ყოველთა ქართველთა წმინდათა ხსენების დღეს. წმინდათ არის რო წმინდა გახდეს, ამისთვის არის თითეული ჩვენთაგანი, ყოველი ადამიანი არის მოწოდებული ამისთვის. მაგრამ საქმე არის იმაში, რომ გვინდა თუ არა ჩვენ წმინდანო, გვინდა თუ არა ის გზა, რომელიც უფალმა იესო ქრისტემ გვიქადაგა და თავისი ცხოვრებით მოგცა და გვასწავლა ჩვენ, არა მარტო ჩვენ აქ ამ ტაძარში შეკრებილთ, არამედ მთელ სამყაროს, კაცობრიობას, თავის სიყვარულით შექმნილ ადამიანს. თუ ტაძარში ვდგევართ და ვიკრიბებით წმინდა მსახურებისთვის, რომელსაც ევქარისტია ქვია, ალბათ ეს გადაწყვეტილება გვაქვს მიღებული, რომ ჩვენ გვინდა, სურვილი გვაქვს ამის, რომ ჩვენი ცხოვრება წარმართოთ უფლისაკენ. მაგრამ სამწუხაროდ ზოგჯერ გძლევს ამ ქვეყნისაკენ, ამ ქვეყნიური ცხოვრების წესი, მიდრეკილება სხვადასხვა ცოდვებისაკენ. და ბრუნდებით, როგორც უძღების შვილები მამას, ცხოვრება ჩვენი ამ ქვეყნად არის ბრძოლა, მაგრამ ვისაც წამს უფლის, ვისაც ვინც ვსასოებ და იმედი გვაქვს ქრისტესი, უფლის დიდი მოწყალებით, წმინდათა მეოხებით უჯერავს იმის, იმიტომ რომ თის სიყვარული გვაქვს და მივისწრაფით აქეთკენ, რომ გადავრჩებით. მაგრამ
შეუძლებელია გადარჩენა ერთმანეთის გარეშე ჩემო კარგები. ყველა იმ ადამიანის გარეშე, ვინც კი გავიცანი ჩვენ სამყაროში, შემთხვევით არ მომხდარა ის, რომ ჩვენ ერთმანეთს ვიცნობთ. ჩვენ ვიცნობთ ერთმანეთს იმისთვის, რომ ჭირდებით ერთმანეთს, რომ ვიტვირთოთ ერთმანეთის ტვირთი, ვილოცოთ ერთმანეთისთვის, რომ გადავრჩეთ. მადლობ მის უწმინდესობას ლოცვაკურთხევისათვის, რომლის მისი კურთხევით დღეს აქ ამ წმინდა ტაძარში აღვასრულე წმინდა ლიტურგია. მადლობ იმ სიყვარულისთვის, რომელიც მას აქვს თითეული ჩვენთაგანის მიმართ და ბევედრები წმინდათა დას, ქართველ წმინდათა, რომ მათი ლოცვით მრავალჟამიერი სიცოცხლე მიმადლოს ჩვენს უწმინდეს და ერთობა, რომელიც გამოიხატება და მთავარი ერთობა რაც არის წმინდათა ერთობა, რომელიც უფალთან დგას, აი მათი ერთობით გაგოერთიანოს ჩვენ, ღმერთმა მოგცეს ერთობა და აქ ამ ქვეყნად დაწყებული ჩვენი ერთობა მარადიულად გაგრძელებული იყოს. დღევანდელი ერთობა უფალში გაგრძელებული იყოს მარადიულად და არც ერთი ქვენთაგანი, არც ერთი ის ადამიანი, რომელიც მოვა ტაძარში და მერთან ერთობას ცდილობს და ეცდება, რომ თავისი მაქსიმუმის შესაძლებლობა გამოხატოს იმისთვის, რომ თავისი შესაძლებლობა არ დაიშუროს ამ ერთობისთვის, რომელსაც ქრისტეში ერთობა ჰქვია, გწამს ამის, რომ ეს არ დაიკარგება და ამ ქვეყნად დაწყებული ეს ერთობა მარადიულად გაგრძელდება. ღვთის მადლი წყალობა იყოს თანამავალი და თანამგზავრი ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისა და ამინ. იცით, რომ მე ძალიან რთულე ეპარქიაში მიწევს მსახურება უცხოეთში, ამერიკის, ჩრდილოეთ ამერიკის კონტინენტზე. უმეტესი ნაწილი, რა თქმა უნდა, და შეიძლება ვთქვა ძირითადი ჩვენი ქვეყნის შვილებისა, საქართველოს შვილებისა უცხოეთში მატერიალურმა გაჭირებამ წაიყვანა, მაგრამ იქ არის ადამიანები, რომელსაც სწყურია უფალთან ერთობა და თავის შესაძლებლობებს არიშურებენ იმისთვის, რომ ტაძარში იარონ ჭეშმარიტი მაცხოვნებელი და გადამჩენელი სახარებისეული სიტყვა მოისმინოს და ეცადონ, რომ იცხოვრონ იმ გზით, რომელიც გზაც ჩვენ მოგცა უფალმა, და გთხოვთ, რომ ილოცოთ მათთვის, ილოცოთ ჩვენთვის, რომ რადგანაც შეიძლება ვთქვათ, რომ იქ ნაკლებად აქვს ადამიანს დრო ამისთვის, გასასამართლებს ბევრს ზოგჯერ ვეძებთ, მაგრამ რა თქმა უნდა, რთულია ვნახოთ
ის რომ შეიძლება გამართლდეს ადამიანი თუ არა ერთადერთი მხოლოდ ღვთის მოწყალები და სიყვარულით. ვერც ერთი ჩვენთაგანი თუ არა ღვთის დიდი წყალობა და სიყვარული ვერ გადავრჩებით და კიდევ და მარადის სასოვთ უფლის მოწყალებას და სიყვარულს, რომ მისი ერთობისაგან მის წმინდა ტრაპეზისაგან არაზროს არ დაგვაშეროს ჩვენ და ის ადამიანები, რომლებიც სად იმედიაუს გადარჩენის და სასოებს და მის ტრაფის უფლისაგან. დიდი მადლობა მამა თეოდორეს, მე ყოველთვის ვადევნებ თვალს თქვენს მსახურებას და ღმერთმა მოგცეთ ძალა და შეწევნა იმის, რომ კიდევ უფრო მეტი მონდომებით და სიყვარულით გამსახუროთ დედა ეკლესიის წიაღში იმისათვის, რომ ჭეშმარიტი ქრისტეს სიტყვას მოწყურებულ მრევლისთვის მიგვეტანოს მათდამი პირველ რიგში ჩვენი ცხოვრების წესით. ის მაცხოვნებელი სიტყვა სახარებისეული, რომელიც დავრდომილს აღადგენს და მისცემს იმედს გადარჩენის. გაიხარეთ. დაგლოცავთ და ღვთის მადლი წყალობა გვეწეოდეს ჩვენ. ამინ.